შეიძლება ვთქვათ, რომ საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის ადმინისტრაცია რაღაცა კონკრეტული ღირებულებების მატარებლები არიან. ჩვენ ვართ განმანათლებლები. Როგორ წარმოგიდგენია აი ამ სფეროში რაღაც თვალსაზრისით ბიზნესის შემოსვლა, იმიტომ რომ ეხლა ეს ყველაფერი რაღაცნაირად არის სახელმწიფო სუბსიდიაზე. შეიძლება აი ეს სივრცეები გახდეს კულტურული ტიპის დაწესებულებები, რომელთაც სამუზეუმო ელფერი ექნება და გარკვეული ფეტიშის მქონე ხალხი ივლის. ძალიან საინტერესოა, როგორ ხდება ასეთი ტრადიციული დაწესებულებების მოდერნიზაცია. ადამიანის სურვილი, რომ გარკვეულ ურთიერთობაში იყოს ტექსტთან, რომელიც არის ამავდროულად ნივთი, ჯერჯერობით არის შენარჩუნებული. ქართული სოციალური სივრცე. Რა, ეს არის რეალურად 80-90% ბულინგის, ერთმანეთის დაცინვის და განანძღვის ამბავი. კონფლიქტის მოგვარების მექანიზმი არ არის. რეალურად ეს ამბიციური პროექტია, ძალიან ამბიციური პროექტია, რომელიც ძალიან დიდი ადამიანების კლასს მიყვება და პასუხისმგებლობა ასევე არის ძალიან დიდი. We'll be right back.